შენ ბიჭო, მე შტერი ხო არ გონივარ, ა? ან რას მატყუებ? მაგის დედავატირე ერთი გამაგებია. მოკიდი ეხა ამ ინსტრუმენტებს ხელი და მიდი მანქანასა და გააკეთე, ბიჭო. თორე იმ დეს გიტყავ რა ზვალს ვერ გეისწორებ მთელი შენი ცხოვრება. ე, აი ბალა, წესი რათ ილაპარაკე უფროსი კაცთან. აი ბალა კი არა, შენ დაგაზე ბაზარში და დუიაქე ეძებე, ბიჭო. ვინმეში არ შეგეშალო, თქვენ კი არა 20 კაციან დაცვასთან ერთად დავაჩოქე ერთი ბიზნესმენი ამის წინ. ვერიონ ეძგვერაძე, ბიჭო, დაბადების დღეს გაწყევლინებ. თქვენ ვინმეში ხო არ გეშლებით, ბიჭო? კაი, ბიჭო, კაი, დაწყნარდი, რა რა დღეში გაქვს ბიჭო ნერვები? მოდი, მოდი დავამთავროთ. დუბეში შენთან დადი, ხო? კი, დუბეში ჩემი იყო. მიდი. რას აკეთებ, ბიჭო? ბიჭო, შენი მანქანის გაკეთებას უნდა 20 წუთი. 40 წუთი მათამაში ამ კაცთან გავარღვევ შუაზე და გაგატან მანქანას. ე, ვის უნდა გაარღვე, ბიჭო? 10 ლიტრა ღვინო ვალი გაქვს ჯერ წაგებული, გამოუშვი აქეთ. სამწვანე? სამწვანე რო წააგე და არ ჩაგიბარებია. ხო არ დაგავიწყდა? 10 ხელია. ურევ და ურევ, შენ საცოდაო. ვაი, შენ მართლა საცოდაო, ორი ხელი სუხოი რო წააგე, ეგეც ხო არ დაგავიწყდა ბიჭო. 35 რო შაგადე? აი? შენი შენი ეგენი ვინ არიან?